ამის დღის შესახებ განუბრუნდი ხვალ იურიდიულ საქმეთა კომიტეტზე განიხილება და ხვალბე რიგარი შესხდომაზე პირველი მოსმენით უყრიან კენჭს. მართველი გუნდის მიერ მომზადებულ დოკუმენტში გათვალისწინებული ცვლილებების მიხედვით, ამის დღის შეხება 2024 წლის 1 ივლისამდე ჩადენილ მთელ რიგ დანაშაულებებს, სისხლის სამართლის კოდექსის 300-მდე მუხსა და პატიმართა 1-13. პროექტის მიხედვით ამის დღე არ შეეხება მკვლელობისთვის ნასამართლებ პირებს, ნარკორეალიზატორებს, გეზობრივ დანაშაულებს, ყაჩაღობას, ტერორიზმს, კორუფციულ და სამოხელეო დანაშაულებებს, ქურდულ სამყაროს, კონვენციურ დანაშაულებს, ტრაფიკინგსა და სხვა მძიმე და განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულებს. ოპოზიციის ნაწილი ამნისტიას ჰუმანურ აქტს, ნაწილი კი ქართველ ზემისმიერ წინასაარჩევნო საზოგადოების მოსყიდვის მიზნით გადადგმულ ნაბიჯს უწოდებს. პარტია კირჩე განხილვის ჩართვას აპირებს და მათივე აზრით მართველი გუნდის მიერ წარმოდგენილი დოკუმენტის მათ ინიციატივასთან დაახლოება უნდა მოხდეს. მართველ გუნდში კი ამბობენ, რომ კანონპროექტი დაბალანსებულია და მისი მიღებით ევროპულ სტანდარტთან დაახლოება მოხდება. ამნისტიის იდეა არ იყო ქართული ოსნების და ეს იყო სხვა პოლიტიკური ჯგუფის პარლამენტში და მაშინ, როდესაც რიგარეში სესიაზე დაჩქარებულად ხდება მისი განხილვა და როდესაც ეს პრაქტიკა ქართულ ოსნებას მანკირის სახით აქვს, ეს რა თქმა უნდა არის პოლიტიკური და არახუმანური აქტი იმისთვის, რომ პატიმრების ხმებით შეძლოს ძალაუფლების შენარჩუნება, რაც მე მეეჭვება, რომ გამოვიდეთ. ჩვენ ინიციატორები ვართ ამნისტიის და ჩვენი აქტიურობის შედეგად ხდება ეს ამნისტიის ფუნდაც ინფორმით რაფორმითაც ისდება. ჩვენ ვეცდებით, რომ ვითანამშრომლოთ ქართულ ოცნებასთან ამ თემასთან დაკავშირებით და ვეცადოთ, რომ ამნისტიის მუხლებიც გაიზარდოს და გაიზარდოს თვითონ ის ვადაც, რომელიც მცირდება ამნისტიის შედეგად. ჩვენ საზოგადოებას შევთავაზებ დაბალანსებული ამნისტიის პროექტი, რაც ნიშნავს, რომ ერთის მხრივ გათვალისწინებულია დაზარალებულის ინტერესები, ხოლო მეორის მხრივ საზოგადოებრივი უსაფრთხოება არის მაღალი სტანდარტით დაცული და მნიშვნელოვანი არის, რომ ეს გადაწყვეტილება, როდესაც იღებს პარლამენტი, არის ძალიან მაღალი პასუხისმგებლობით გამორჩეული და ყოველთვის დაბალანსებული უნდა იყოს მისი პრინციპებიდან გამომდინარე. ძალიან ბევრი ადამიანს შეეხება ამნისტიის საკითხი, ზოგს ნაწილობრივ იმის დამიხედვით, თქვენ იცით, რომ ამნისტია ეხება არა უშუალოდ პიროვნებებს, არამედ ეხება მუხლს და მუხლის გარშემო ხდება გაწყვეტილების მიღება, ამიტომაც დაველოდოთ ჩვენ მოვლენების განვითარებას, იქნება გაწყვეტილება მიღებული, რომელიც რა თქმა უნდა აისახება ჩვენ საზოგადოებაზე, იმპირებზე, რომლებიც დღეს პენტენციურ სისტემაში არიან, მათ შეეხებათ ეს კონკრეტულად ვის და რა სახით, ეს უკვე განხილვების შედეგად იქნება ცნობილი.